საღამომშვიდობისა ეთერშია სოლიდარობის დრო TV4-ზე და გადაცემას გაუძღვები მე დავით ახვლედიანი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე ჯაბა ჭანკვეტაძე და ფილოსოფოსი ოთარ ჭულუხაძე. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში რობინ დანიგანი ამბობს ასეთ რამეს. როცა კანონპროექტი გაქვთ, რომელზეც დასავლელმა პარტნიორებმა შეშფოთება გამოხატეს, თქვენი ოკუპანტი კი მიესალმა საკუთარ თავს უნდა ეკითხოთ, არის თუ არა ეს კარგი ქვეყნისთვის. პროექტი ამერიკის შეერთებულ შტატებში მოქმედი კანონმდებლობის მსგავსი არ არის, ამბობს ელჩი. ჯაბა, თქვენთან გადმოვალ პირველი კითხვით, საკმაოდ ინტენსიურად და ხშირად უწევს აქტიურობა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს. არა მხოლოდ მოქმედ ელჩს, არამედ ყველა იმ მის წინამორბედებს, რომლებიც საქართველოში მისი დამოუკიდებლობის მოპოვებიდან პერიოდში მოღვაწეობდნენ საქართველოში. კონკრეტულად თქვენი შეფასება როგორი იქნება? გასაგებია რა აწუხებს ახლა დასავლეთს? არაერთმა ევროკავშირმა, ევროპის საბჭომ, საპარლამენტო ასამბლეამ, თავად ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლებმა ძალიან ბევრმა გააკრიტიკეს ეს ეგრეთ წოდებული აგენტების შესახებ კანონპროექტი, რომელიც უნდა განიხილოს საქართველოს პარლამენტმა და არმალავენ თავიანთ ეს უარყოფით დამოკიდებულებას ამ შეშფოთებას, რასაც ადასტურებს რობინ დანიგანი. როგორი იქნება თქვენი შეფასება? თუ კი მეორეთაც ჩააგდო ხელისუფლებამ, ნუ პარლამენტმა პრინციპში, ამ კანონპროექტის განხილვა და გაიწვია კვლავ უკან, ეს რისი მომასწავებელი და რისი მანიშნებელი იქნება? პირველში მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენ სტუმარს, მიესალმებით ჩვენ ტელემაყურებელს. ნუ ჯერ ქალბატონი დენიგანი, ხო, სწორად ამბობთ, ქალბატონი დენიგანი უნდა ჩამოყალიდეს. მისი სამართლებრივი შეფასება პრეზუმციული არის თუ არა, ან ზოგადად რომელი კონტექსტიდან გვესაუბრება, თუ პოლიტიკური კანონი, თუ როგორი რაღაცას არის, ეს სამართლებრივი სიბრტყეზე არის ძალიან ხშირად ჩვენ კანონზე გვესაუბრებიან არასამართლებრივი სიბრტყიდან, არამედ რაღაცა პოლიტიკური შეფასებიდან. არ შეიძლება კანონის, როდესაც ხდება კანონის ინიცირება, კანონის წიახსვლა და კანონის განხილვაში უნდა შევიდეს პირველ რიგში წარმომადგენლობითი ორგანოს ის წარმომადგენლები, რომლებიც ახორციელებენ ინიცირებას. ეხლა ეს მარტო ოპოზიციის ბრალი არ არის, ეს ხელისუფლების, ესე ვთქვათ, მინუსის არის, რომ გარკვეული პირთა წრე, რომელთაც არ შეუძლიათ კომუნიკაცია არ აქვთ ზოგადად მოსახლეობასთან, არ შეუძლია გადმოცენ, ან განხილვაში ვერ შედიან სწორად და შესაბამისად ძალიან უჭირთ მოსახლეობის რამის ახსნა. არ ვიცი ხა ეს მათი წირი ინტელექტუალური შესაძლებლობის თუ არაკვალიფიციურობის ბრალია, თუ ზოგადად რაღაცა ეფემერული არის უბრალოდ, ან ისინი ბოლომდე არ იხსნებიან, მაგას ნამდვილად ვერ გეტყვით ეს მაგათინება. მაგრამ მოცემულობა გახლავთ ის, რომ ძალიან ხშირად გვესაუბრებიან ხოლმე იმის ფონზე, როცა ჩვენ სუფთა პოლიტიკურ პაქტზე გარდამავალი დებულება გვიწერია კონსტიტუციაში, რომელიც სამართლებრივი აღსრულება არ არსებობს, ერთის მხრივ ძალიან მიმზიდველი ამ ევროატლანტიკისკენ მიმავალი ადეპტისთვის, მეორეს მხრივ კანონი, რომელიც უნდა დაინიცირდეს და რომელსაც კენჭი უნდა უყარონ და რომელიც უნდა ესე ვთქვათ ორგანულ კანონს და კონსტიტუციის შესაბამისი უნდა იყოს, რა თქმა უნდა სამართლებრივად ის უნდა იყოს თავიდან ბოლომდე გამართული. აი აქ სამართლებრივ დეტალებში არავინ არ შედის და ამის კანონის განხილვაში არავინ არ შედის და სამართლებრივ შეფასებას არ აძლევენ, აძლევენ მხოლოდ პოლიტიკურს. რაც შეეხება ეხა ეს პოლიტიკიდან გამომდინარე მიღებული კანონი, წინაგადაცემაშიც ვისაუბრე და ახლაც ვიტყვი, რომ თუ შეიკვეცა ფარას კანონი, რომელიც 30-იან წლებში 1938 წელს იქნა მიღებული და NSD ახორციელებს ამ კანონის აღსრულებას, მისი შეკვეცა თუ მოხდა გამომდინარე იქიდან, რომ კანონი ყოფილიყოს გამართული, ანუ აი ეს მისი განვრცობა პარიტეტულობის პრინციპი არ დარღვეულიყოს. იგივე პარიტეტულობის პრინციპზე ვსაუბრობთ ახლა ჩვენ, რატოა ეს კანონი მისაღები? მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ საგარო კურსი განსაზღვრული გვაქვს მხოლოდ ერთი მიმართულებით და ამ მიმართულებაზე მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება ვივარაუდოთ, აი ეს კონსტიტუციური სტრაფა, რომ აი ეს ზოგადად არ შეიძლება, რომ პოლიტიკა განსაზღვრო ერთი მიმართულებით და ერთ ჭრილში, როდესაც ტექტონიკური ძვრებია მით უმეტ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, იმის საპირწონედ ჩვენ ვაინიცირებთ კანონს, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ერთ სუბიექტს არ ეხება, ზოგადად მოიცავს, ხო, ისევე როგორც ნებისმიერი კანონი, რომელიც უნდა აღსრულდეს, სრულდება
ნებისმიერ მოქალაქეს. პრინციპში ყოველას მოიცავს, რა მნიშვნელობა აქვს, რუსეთი იქნება, აბსოლუტურად, ჩინეთის იქნება, თუ თურქეთიდან იქნება, ამერიკის შეერთებული შტატები, რუსეთიდან თუ ამერიკის შეერთებული შტატები და საიდანაც არ უნდა განხორციელდეს, აი ეს რაღაცა ფულადი სასწრების შემოძიება ჩვენს ქვეყანაში, ის რაც კანონით გათვალისწინებული ისედაც არის, რა თქმა უნდა ისევ როგორც დეკლარირება ხდება ამ თანხების და აღრიცხვა და შესაბამის ორგანოსთან, აი ესე ვთქვათ, გამჭვირვალობის პრინციპის დაცვა რომ შესაბამის ორგანომ განიხილოს, იგივე მოხდება, ეს უბრალოდ სხვა სამართლებრივ პარადიგმაში ექცევა. ამიტომ მათი ეს მოთხოვნა გოდება მე ნამდვილად არ ვიცი რას ემსახურება, გარდა იმისა რომ მათი რაღაცა პოლიტიკური საცესები ჩაიჭრება. მოდი ხო ცოტა ისე რა ქვია, პირდაპირ ვესაუბროთ მაყურებელსაც და ჩემს სუბიექტურ აზრს ვიტყვი ვინაიდან და რადგანაც ძალიან რთული სიტუაცია დაუდგა დასავლეთ ჩვენს ქვეყანაში და შეიძლება ვივარაუდოთ, რომ კარის გაჯახუნების პრინციპიდან გამომდინარე, რაც ამერიკის შეერთებული შტატების აი ამ ადმინისტრაციას ყოველ შემთხვევაში რომელიც აი ეს პოლუსური ცვლილება კი მოხდა თავის დროზე რესპუბლიკელები იყვნენ ამ საქმიანობით დაკავებულები, განსაკუთრებით 90-იან წლებში აღმოსავლეთის ქვეყნებში, მაგრამ ეს პოლუსური ცვლილებები როდესაც მოხდა აი ამ კონკრეტულ ამ ძალებს, რომლებიც უკრაინაში და საქართველოში ამ მარიონეტებს ფარველობდნენ, მათ მსგავსი რამ ჩვევიათ. ამიტომ ახლა სუვერენიტეტის დაცვისთვის ჩვენ თუ მაქსიმალურად ამ გადაწყვეტილებას ბოლომდე დაიცავს ჩვენი ხელისუფლება და მე რატომაც ვჯერა რომ ისინი ამ კანონს უკან არ გაიწოდნენ, იმიტომ რომ ეს იქნება მათი ფიასკო და კაპიტულაციაზე ხელის მოწერა, იმიტომ რომ ერთი და იგივე მორევში ორჯერ შედიან და თუ იგივე დანაშაულ იგივე შეცდომა დაუშვეს, ეს ფაქტიურად შეიძლება დამღუპელი აღმოჩნდეს მათთვის თანამწინას არჩევნებს. პრინციპში ხარაკირი იქნება პოლიტიკურ. ხო, ანუ მაგას ვერ გეტყვი, თუ მსგავსი რამ გააკეთეს, ნუ მე არ ვს რას ემსახურება ახლა მაშინ და რა თამაშია, მაგას ნამდვილად ვერ გეტყვი. ახლა პოლიტიკას არ უკვირს ნამდვილად ალოგიკური თამაშები, რომელიც შემდეგ ძალიან ლოგიკურ მიზეზის შედეგობრივ კავშირშია გარკვეული ვადის შემდეგ, მაგრამ ეს უფრო დიდ სახელმწიფოებს ახასიათებთ. ესე რა ქვია, ვრცელ დიაპაზონზე და როგორ ვთქვა, დიდ მასშტაბში და დიდი იმით რა ქვია, ფართო დროით როდესაც იყურებიან და ისეთი მობილური სახელმწიფო როგორიც საქართველოა, სადაც რა ვიცი, გაგმირებული ადამიანი შეიძლება მეორე დღეს მოღალატე და ტრად გამოაცხადო ნაპირიქით, იმიტომ რომ ძალიან ფორსირებულია ზოგადად აქ პოლიტიკური სიტუაციები და არ მხოლოდ პოლიტიკური, მე ნამდვილად არ ვიცი ხა რა შეაწყობს, რა შეაწყობთ მსგავსი სპექტაკლის გათამაშება. ისევ და ისევ ვიმეორებ, ჩვენ შარშანს მხარს უჭერდით ამ კანონს და ვთვლით, რომ თუ ჩვენ ვართ სუვერენული სახელმწიფო და თუ ჩვენ დამოუკიდებლად წვეთ ჩვენში და პოლიტიკას, ნუ მე მესმის რეკომენდაციის, მაგრამ არ მესმის დირექტივის, რაც ჩვენ კანონმდებლობასთან შეუსაბამოა და არ მესმის იმის, თუ ეხა მიდგომა იმისა, რომ რას ეპატიება იუპიტერს, არ ეპატიება ხარს, მაგის ეხა ჩვენთან მსგავსი მიდგომით ჩვენ სახელმწიფოსთან, მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად ვერ იქნება რაღაცა მოსახლეობაში რა თანაზიარობის რაღაცა გაჩენა აი ამ კონკრეტული დიპლომატების მიმართ. კი ბატონო, აი ჯაბა მახსენა სუვერენულობა, ოთარ მე მინდა კითხოთ, ახლა პრინციპში აი გუშინ, ну 9 აპრილის თემა იყო ყველგან მედიაში. 9 აპრილს 2 წლის თავზე ზუსტად იმ ტრაგედიიდან გამოცხადა საქართველოს დამოუკიდებლობა. მაგრამ საქმე რაშია, რეალურად სუვერენულობისკენ გადადგმული ნაბიჯები ახლა იკვეთება. მთელი ეს პერიოდი საუკუნის მე-4-ი იყო აი ასეთი პოლიტიკური დაძაბულობა, სხვადასხვა გარეაქტორების უფრო აქტიური ჩართულობა, მანიპულაციაც ხშირ შემთხვევაში და სწორედ ამ ყველაფრისგან რომ თავი დაიძრინო სახელმწიფომ და მართლაც ახლა შედარებით რომ მოძლიერდა თუნდაც ეკონომიკურად, იქ არ არის საუბარი რაღაც აგარეო ვალებზე და ასე შემდეგ, უფრო მეტი ბერკეტი გაუჩნდა. პრინციპში არის ამის სრული საფუძველი, რომ თქვათ ეს, მიუხედავად იმისა, რომ რასაკვირველია რჩება სოციალურად გაჭირვებული ფენაც არის, მაგრამ პრინციპში აი დასახულია მიზნები, რაც დიდ პროექტებს ეხება და ამ სუვერენულობისთვის და ამ ნაბიჯის გადასადგმელად სწორედ აი ეს კანონი, ჩემი პირადი სუბიექტური აზრიც არის, რომ მისაღებია ნამდვილად. რა არის იმაში პრობლემა, მთავარი არგუმენტი და ალიბი, ანუ სიმყარის ამისთვის, რომ არის გააკეთეთ დეკლარირება. სად მიდის ფული, რომელიც შემოდის გარედან? 20%-ია მარტო ასახული, 80% სად მიდის? კი, ნუ არასამთავრობო ორგანიზაციები არიან და ნუ ნაწილი მედიის მათ მიერ კონტროლდება, პირდაპირ მიერეკებიან ERS, მუშაობენ ტვინების გამორეცხვაზე, განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობაში, მაგრამ აი ეს სუვერენულობას ახლა რომ მიუახლოვდით,
თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ხელისუფლებამ ერთხელ უკვე გაიწვია უკანეს კანონი. ახლა რომ მართლა მეორეთ მოუწიოს და ჩვენ გუშინ ვიხილეთ უკვე გამოვიდნენ ამ ევროკავშირის დროშების ფრიალიც იყო პირდაპირ იარლიყივით ამბობენ რომ ეს არის რუსული კანონი, აი მიზან მიმართულად აჩვევენ ხალხს და უნერგავენ რომ რუსულია ეს კანონი. Რა პრობლემაა იმაში რომ უბრალოდ მოხდეს დეკლარირება? ეს უკვე ვთქვით რომ გნებავთ რუსული იყოს, გინდა ამერიკული, გინდა ჩინური, გინდაც ინდური ეს ფული. Თუ ფული გარედან შემოდის, გაიგოს თითოეულმა საქართველოს მოქალაქემ. ჩვენ ხომ მაგისთვის მივდიოდით, აი 90-იან წლებში საქართველო სურდათ სუვერენული. Ну Молдовас თურმე ახლა აღმოჩნდა რომ აღარ უნდა სუვერენიტეტი, უნდა რომელიღაც მესამე ქვეყანასთან მიერთება. ჩვენ ხო არ უნდა მიუერთდეთ ან თურქეთს ან რუსეთს ან რომელიმე სხვა მეზობელ ქვეყანას. Თუ სუვერენიტეტისკენ ნაბიჯდგამთ, მაშინ კეთილი ვინებოთ და მივიღოთ ეს კანონი. თქვენი შეფასება როგორი იქნება? თქვენი პათოსის და დიდწილად ვიზიარებ სუვერენიტეტისკენ გადადგმული კანონია, ეს არის გამჭვირვალობა სუვერენიტეტისთვის ეს კანონი. რაც შეეხება აი არ არის გასაკვირო NGO სექტორი უპირისპირდება ამას. მოდი გავიხსენოთ NGO სექტორის გენეალოგია, ისტორიული განვითარება უახლოესი საქართველოს ისტორიაში. ეს არის ბნელი 90-იანები, ქვეყანა არის ახალ ნაომარი, დაკარგული აფხაზეთი, ცხინვალის რეგიონი, არის უშუქობა, არის ძალიან უცუდი ვითარება, სამოქალაქო ომის ჭრილობებს იშუშებს საზოგადოება. Да, შესაბამისად იდეალური ველია იმისთვის, რომ აი ამ ასე ვთქვათ დამშეული, აი ამ დუხჭირი ახალგაზრდები ის რეკრუტირება მოხდეს შესაბამის NGO სისტემებში, მათი იდეოლოგიური დამუშავება მოხდეს და აქედან გამომდინარე მათთვის უკვე ისინი ხდებიან იდეალური მართვის მექანიზმები. და ჩვენ ვიცით რომ ეს NGO-ები იყვნენ ის რომელმაც მაგალითად სააკაშვილის სისხლიანი რეჟიმი მოამზადა, იგივე კმარა, იგივე ლევან რამიშვილის ასე ვთქვათ აქტივობები და იგივე გიგაბოკერია რომელიც სააკაშვილის მაღალჩინოსანი და ერთ-ერთი იდეოლოგი იყო მისი ხელისუფლების სწორედ ამ NGO ასე ვთქვათ სექტორიდან მოვიდა. კი. შესაბამისად ლოგიკურია, როდესაც ახლა სახელმწიფო ცდილობს სუვერენული ნაბიჯის გადადგმას, ლოგიკურია, რომ ამ NGO-ს შემადგენლობას არ სურს ეს სუვერენული ნაბიჯი გადაედგა, სადგან მათი მოღვაწეობა იყო მეხუთე კოლონის მოღვაწეობა, მათი მოღვაწეობა იყო დესამშობლოიზაცია, როგორც მათ ერთ-ერთ ასე ვთქვათ ცნობილ ასევე დესამშობლოიზებულ ადამიანს გვარამიას უყვარს თქმა. ერთი სიტყვით სუვერენიტეტი არის ის რაღაცა, რომლის გარეშეც სახელმწიფო ვერ იარსებებს. ანუ თუ ჩვენ გვინდა ვიყოთ ლიბერალური დემოკრატია, მაშინ ჩვენ მოგვიწევს ვთქვათ უარი დემოკრატიულობაზე. იმიტომ ლიბერალური დემოკრატია უკვე აჩვენებს ისტორიული პროცესი, რომ არის ოქსიმორონი, ანუ რაღაცა ისეთი, როგორიც არის მაგალითად ცხელი თოვლი ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? აი ეს მომენტი აჩვენებს სწორედ იმასო, ჩვენ ვცდილობთ, რომ დემოკრატია ცდილობს ლიბერალიზმის მარწუხებიდან თავის დახსნას, იმიტომ რომ ლიბერალიზმი გულისხმობს, რომ შენი მართლობა უნდა იყოს გარედან მართული ტიპების მიერ. და ეს ამ შემთხვევაში ამ სატრაპების ასე ვთქვათ ფუნქციას ასრულებდნენ NGO-ები და შესაბამისი მათ მიერ დაკომპლექტებული მთავრობა. ჩვენ გავიხსენოთ, რომ ეს არ არის მხოლოდ სააკაშვილის დროს, სულ რაღაც 2 თუ 1 წლის წინ, როდესაც ისინი ბარიკადებზე გამოვიდნენ, ისინი ღია საუბრობდნენ, რომ ისინი ტექნიკურ მთავრობას ჩამოაყალიბებდნენ, აი ეს გიგაური და მათი დანი და ძმანი მათნი, ხო? შესაბამისად ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ სუვერენიტეტი არის მნიშვნელოვანი. ეხლა მოდი 2-3 სიტყვა ვთქვათ კანონზე. კანონი არის თუ არა რუსული, ეს არის უკვე ცალსახარო, ეს არ არის ასეთი. იმიტომ რომ არის ბევრად მსუბუქი. ეხლა ის ფაქტი, რომ ვიღაც პირობითად რუსეთში ვიღაცა ამბობს, რომ მაგალითად წყალი კარგია ჯანმრთელობისთვის და ვიღაცა სხვა ქვეყანაშიც ამბობს, ეს არ ნიშნავს, რომ შენ ხარ მანდამაინც პრორუსი, ხო? მოდი ესეთი კითხვა დავსვათ. აი მთავარი ეს არგუმენტი, რასაც ლიბერალებს მოყავთ და რადიკალებს მოყავთ, არის შემდეგი, რომ შენ აი ევროკავშირში არის ესე, ფარა არის ისე. კარგი, მოდი სანამ შევალთ ამ დისკუსიებში თუ რა მსგავსება განსხვავებები ამათ შორის, მოდი ვიკითხოთ. ანუ აუცილებლად ერთ-ერთში უნდა იყოს პირობითად თქვათ რომელიმე კანონი, შეიძლება უნდა იყოს, მაგრამ
საფრანგეთის კონტექსტი და საქართველოს კონტექსტი არ განსხვავდება ერთმანეთისგან. მაგრამ მოდი შევიდეთ უკვე, რომ თქვათ, უნდა მეტნაკლებად გავდეს. ფრანგული კანონი არის უფრო მკაცრი. ფრანგულ კანონში განსხვავებით იმისა, რასაც რადიკალები და მეხუთე კოლონა ამბობს, იქ არ წერია, რომ ეს არის გინდა თუ არა ჩინეთის, გინდა თუ არა რუსეთის წინააღმდეგ. იქ მკაცრად წერია მესამე გვერდზე, მე-14, მე-15 პუნქტებში წერია, რომ ეს არის არა ევროკავშირის წევრი ქვეყნების მიმართ. ძალიან ლოგიკურია. ამაში შედის ამერიკის შეერთებული შტატები, ამაში შედის დიდი ბრიტანეთი და სხვა და სხვა. ცხადია, იგულისხმება იქ სხვა ქვეყნები, იმიტომ რომ ეს არის ევროკავშირის, ასე ვთქვათ, კანონმდებლობასთან დაახლოება, რადგან ეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა. ეხლა მოდი დავსვათ ასეთი კითხვა. ვთქვათ, რომელიმე ქვეყანა, მაგალითად იგივე რუსეთმა ან სხვა ქვეყანამ, რომ მოინდომოს, ვთქვათ, გავლენის მოხდენა ევროპული ქვეყნის გავლი და ჩვენ გვიწერია, რომ ეს კანონი არის მარტო რუსულ არასამთავრობების წინააღმდეგან, მარტო პირობითად ჩინურ ან რა ვიცი, ტაივანურ ან რა ვიცი, პირობითად პაპუა ახალ გვინეურ ან რომელიღაც არა აქვს ამ შემთხვევაში მართლა მნიშვნელობა. ამ შემთხვევაში ისინი გვერდისავლას არ ეცდებიან იმით, რომ ისინი ამ, ვთქვათ, პირობითად მონაკოს ან მალტის ან რომელიღაცა თუნდაც არა ევროკავშირის ან ევროკავშირის წევრი ქვეყნის გავლით მოახდინონ ეს თანხის შემოდინება, იმიტომ რომ მე კანონში მიწერია, რომ ევროკავშირიდან შემოსულ თანხებს მე არ ვადეკლარირებ, ხო? ან თუ ამას ჩავწერ და ვამბობ, რომ ვადეკლარირებ მარტო პირობითად რუსეთიდან ან პირობითად, რა ვიცი, ტაჯიკეთიდან, ვთქვათ, რას ვერჩი, არ ვერჩი ამ შემთხვევაში ტაჯიკეთს არაფერს. ამ შემთხვევაში იმას ძალიან მარტივად შეუძლო შენ საიდანაც არ ადეკლარირებ ის, ასე ვთქვათ, გამოიყენო შუალედურ პუნქტად, რომლითაც შენთან შემოვა თანხა. ანუ შესაბამისად, რასაც ლიბერალები და რადიკალები თვლიან ამ კანონპროექტის ნაკლად, სინამდვილეში ეს არის მისი უპირატესობა, რომ არ ხდება დისკრეცია, რომ ეს არის ევროპის წინააღმდეგ კანონი, ანუ ვიღაც კონკრეტული ქვეყნის წინააღმდეგ, რომ ეს არავის წინააღმდეგ არ არის, ეს არის საქართველოს სუვერენიტეტის დასაცავად კანონი. და მოდი ახლა კიდე ფაქტოლოგიაში შევიდეთ, რომელი ქვეყნები არის ის, რომელიც აქ, ვთქვათ, პირობითად არეულობას და გადატრიალებას აფინანსებენ. ეს ცხადია, ყველა ოთხივე მხარეს იქნება ჩრდილოეთი, აღმოსავლეთი, სამხრეთი და დასავლეთი აქვს ინტერესი. ჩვენ ანუ უნდა ვიფიქროთ, რომ სიკეთე მხოლოდ, ანუ დასავლეთში მხოლოდ კეთილი ადამიანები არიან და ყველას საქართველოს სიკეთე უნდა, ბევრს უნდა, რა თქმა უნდა. მაგრამ ყველა ესეთია, არ უნდა აქ სიტუაციის აყირავება, არ გვახსოვს უკრაინის მოვლენები, არ გვახსოვს ის განცხადებები, მათ შორის აქაური მეხუთე კოლონის, რომ ბომბები უნდა გვაცვიოდეს, არ გვახსოვს პირობითად უკრაინელი მაღალჩინოსის განცხადებები, რომ ჩვენ ომში უნდა ჩავერთოთ, არ გვახსოვს შესაბამისი NGO კლასტერი, რომელიც ამაზე ჩალიჩობდა პირდაპირ, ვთქვათ. ანუ ესენი არ იყვნენ წახალისებული, ელი ვთქვათ, ამ შემთხვევაში დასავლეთის კონკრეტული წრეებისგან. მე არ ვამბობ, რომ ყველასგან ცხადია, მაგრამ ანუ როცა, ანუ ეს ორი არგუმენტია თავი, რომელზეც მე პასუხს ვერ ხედავ. ანუ კიდევ ერთხელ, პირველი, რო ჩავწერო, რომ ვთქვათ, კონკრეტული ლოკაციიდან, ანუ ევროკავშირიდან მე არაფერს არ ვადეკლარირებ, სადმა გარანტია იმისა, რომ სხვა ჩემთვის ზიანის მომტანი ქვეყანა მას შვალედად არ გამოიყენებს და რეალური ფაქტოლოგია, აგერ ბატონო ფინანსდებიან და არ ადეკლარირებენ ამას უკვე ემპირიულად, ვიცით, ბოლო 10 წელია, როგორც მინიმუმ 18%-ია მხოლოდ მათი მხრიდან დეკლარირებული იმისა, რასაც ისინი ხარჯავენ. კი ბატონო, და არის საფუძვლიანი ეჭვი იმისა, რომ აი ეს თანხა, რაც არ არის დეკლარირებული, პრინციპში მიდის აი სწორედ იმ პარტიების დასაფინანსებლად, რომლებიც ყველანაირად აი მანიპულაციური გზებით ცდილობენ თავს მოახვიონ თავიანთი ეს ხალხი ღირებულებები და გამოყავთ ხალხი, ნუ ყავთ, რა თქმა უნდა, თავიანთი პარტაქტივი, რაც პრინციპში არაერთხელ ვიხილეთ და ყოველთვის სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, აზანზარებენ, რაც არ არის ახლა ჩვენთვის ქვეყნის სუვერენიტეტისთვის მისაღები. ეს აზანზარებენ კიდე ისეთი ნათქვამ, ხატოვნად ნათქვამი სიტყვა არის, თავი აქვთ, ანუ არც ისე ბევრნი არიან, რომ რაღაც რეალური შეძლონ, მაგრამ ეს არის მავნებლობა, რასაც ახლა პრინციპში ჩადიან. და აქ ოთარმა ხაზი გაუსვა აი საფრანგეთში ანალოგიურ კანონს, რომელიც არის პრინციპში უფრო მკაცრი, ვიდრე აი ეს კანონპროექტით არის განსაზღვრული, წარმოდგენილი კანონპროექტით, და აქ აი ესეთი პარადოქსალური ვითარება იქნება. ნუ ამერიკის ელჩი დაიწყეთ, მაგრამ საფრანგეთის ელჩი საქართველოში, რომელიც შეხვდა სალომე ზურაბიშვილს, სალომე ზურაბიშვილმაც თქვა დღეს ახალი ფრაზები კვლავ ჟღერს მისი პირიდან, მე ნეიტრალური ვერ ვიქნები, თუ საკითხი დადგება, თქვა, რუსეთის ან ევროკავშირის კუთხითო. Ну, ეს პრინციპში გასაგებია, მაგრამ რაშვაშია რუსეთი და ევროკავშირი.
ანუ კონკრეტულ კანონს და ქვეყნისთვის საჭირო კომპონენტს ეხება. Და როგორი იქნება ჯაბა თქვენი კომენტარი და შეფასება იმაზე, რომ აი თუნდაც საფრანგეთის ელჩი ჩვენ ჭკუას გვარიგებს, რომ არ შეიძლება ამ კანონის მიღებაო. გაიწვიონ უნდა ეს კანონ პროექტი, როცა თავის ქვეყანაში ასეთივე კანონი არის უფრო მეტად მკაცრი. ეს პრინციპი, ანუ მიუთითებს თუ არა აი ამ ელჩების ანგაჟირებულობას, манипуляციურობას და როდამდე უნდა ვიყოთ აი ამ დიპლომატიური корпуსის ასე ინსტრუქციების და დირექტივების ქვეშ. ანუ ისინი უნდა უწყვეტდნენ საქართველოს ჩვენ რანაირად უნდა ვიაროთ? რანაირად ვართ მაშინ სუვერენული და დამოუკიდებელი ქვეყანა? სანამ არ მოხდება დიდი რეგიონალური გადატვირთვის პოლიტიკა და აი ეს არ დამთავრდება ეს შერკინება ამ ორ დიძალებს შორის, მანამდე ჩემი აზრით ჩვენ უბრალოდ ერთი რაც შეგვიძლია რომ დრო მოვიგოთ და მაქსიმალურად თუნდაც ჩვენი სამოქალაქო საზოგადოების გაერთიანებით თუ რაღაცა ჩვენი რესურსების აკუმულირებით დროებით გავაჩეროთ ის წკიპზე მიყვანილი სიტუაცია, რასაც ახლა ესენი ფორსირებულად ცდილობენ, იმიტომ რომ იცენ რა დღესაც დასავლეთს მოუწევს პოსაბჭოთა სივრციდან საცეცების შეკვეცა და რამოდენიმე ქვეყნის დატოვება, მათთვის ეს უკვე, არ ვიცი, ძალიან კრიტიკული მომენტი დადგება. ახლავთ პოლიტიკური არ უკვე თვით გადარჩენის ინსტინქტი აქვს მათ ჩართული. ერთ რამეს კიდევ ვიტყვი, რომ რაც ოთარმა ბძანა, რომ ჩვენო ახლა მაგალითად კონკრეტულად რომელიმე ქვეყნის მიმართ ხო არ არის განხორციელებული კანონის ინიციირება, რომ რომელიმე მარტო ხოლმე ერთ ქვეყანას ეხებოდეს, გაგიკვირდებათ და უკვე გახარიას აი ამ გენიოსმა, გენიოსების ის რო არის, რა ქვია, თავშესაფარი. მათ დააინიცირეს უკვე მსგავსი კანონი, რომელიც მხოლოდ რუსეთთან ჭალებში კოლაბორაციაში მყოფ პარტიებს ეხება. ანუ არა მხოლოდ ეხა აქ თუ რაღაცა მხოლოდ სანქციებს მოიცავს, ჯერ ესეთი ეს რა კანონი არის, წარმოიდგინეთ ამ შავი ფულის ექს ამერიკაში გაცილებით მკაცრი არის კანონმდებლობა ამ გადასახადების საგადასახადო პოლიტიკასთან და მით უმეტეს აი ამ შავ ფულთან და შესაბამისად საქართველოში ხო სანქციებს მოიცავს და იმათ მათ დააინიცირეს, რომ ვინც რუსებთან დიპლომატიურ კოლაბორაციულ იმაშიო ურთიერთობაში არიან, რომ იმ პარტიების წინააღმდეგ ეს სიტუაცია ჯერ ფორმულირებას ვერ მოიფიქრეს სწორად, რომ სისხლის სამართლებრივი საქმეები აღიძრას. Ну, ეხა მე აი სწორედ ეგ არის რა, ნათელი მაგალითი იმისა, სუბიექტური მიდგომა და კანონისმერი ლაფსუსი, აი ოქსიმორონი რა არის. ისინი ამბობენ კონკრეტული მიმართულებით. თუ რუსეთიდან შემოსულიათ, ახლა ის უნდა გამჭირვალე იყოს და თუ ამერიკიდან და ევროპიდან არის, ის არ უნდა იყოს გამჭირვალე. ანუ მიდგომა ხედავ, აი კოლონიალურის აღარ ხქია, მონურის არ ხქია, ბჭო, რა თან რა რა მიკვირს ის რა ზემე ესინება, აი ბიოლოგიური მომენტია, ბიოორიენტაცია არსებობს ეგეთი რაღაცა, რომ ცოცხალ ორგანიზმს აქვს უნარი განსაზღვროს თავის ადგილი. აი ამათ ესენი რომ პოლიტიკაში არიან, აი ვერ განსაზღვროს რა. ხან ეს კინისის ქონდა, მანტრა ქონდა მოხვეული გახარიას და ხან კინის პრემიერი იყო და ხან უკომპრომისო მებრძოლი იყო და ხან ნაციონალურ მოძრაობას ამთავრებდა და აი ხარი აი ნათია მეზრიშვილის მამრობითი ვარიანტი, აი იმის პლინტუს ქვევით, ანუ რა გითხრა, მისი განცხადება არ განსხვავდება, აი ხაბეიშვილის განცხადებები უფრო მასკულინურია რა, აი რა ვიცი, მინ გითხრა, ერთი ერთში რასაც საუბრობს უმცროსი ვაშაც. აი ვერ ჩამოყალიბდნენ რა, ვერ განსაზღვროს თავის ადგილს. თითქოს აი ეს რაღაცა ტენდენციით მიდიან, რომ ყველაზე აი ტენდენციური საიტაც არის პოლიტიკური დინება, სადაც ახალგაზრდებს დაინახავენ, ახლა ეს ევროპული რაღაცა გზამკვლევი მოირგეს ეს მათი რაღაცა დასალურ ეფემერულ იმაში გვევლინებიან, მაგრამ მაინც ვერ განსაზღვროს გესმის თავიანთი დანიშნულება ამ გლობალურ, არამხოლოდ გლობალურ, ანუ ზოგადად ქართულ პოლიტიკაში გლობალურს თავი დავანებ. და რა შეიძლება აი ამ მას თუ როდემდე უნდა გაგზელდეს, ეს სანამ არ მოხდება საბოლოოდ ყველაფერი არ როგორ ვთქვა არ დეკლარირდება და არ მოხდება რატიფიცირება იმ ძალების როგორ გითხრათ გავლენების დასრულების ოფიციალურად და სუვერენულ სახელმწიფო სანამ არ დაქვტობენ, მანამდე ესეთი ამბავი იქნება რა. ეხლა ჩვენ თავს ნუ მოვიტყვებთ, რომ ჩვენს ქვეყანაში ან საპარლამენტოსი ან კოტირება ან რაღაცა საკანონმდებლო ინიციატივა აბსოლუტურად ან ბიზინა ივანიშვილის ხელში ან ხელისუფლების ხელში არა, ეს ესე არ არის. მაგრამ მე სუფიქრობ ხოლმე რა, აი
როგორც ეს ნებისმიერი კანონ რეფერენდუმით კანონის მიღებას აგვიგზავნეს კონსტიტუციის წარმოგიდგენია თქვენ რომ აგზავნოთ ხარა პლებისციტი არის მხოლოდ გარდამავალდებულება როდესაც მივიღეთ ეს დატოვეს პლებისციტი რომ პლებისციტთან საავადმყოფო ხო სარეკომენდაციო ძალა არის სახით არის ძალიან ისე ჩანს რა დემოკრატიულად და ძალიან ხალხის ნების გამომხატველ აქტად ეს შეიძლება რომ აი პლებისციტის ჩვენ რომ გარდამავალდებულება მივიღეთ ეს ქართული ხალხის უმრავლესობის სურვილი მიუხედავად იმისა რომ ვიღაც პოლიტიკური სურვილი შეიძლება იყოს საგარეო ეს ორიენტირი მიუხედავად ამისა იგი მაინც არ არის გამყარებული როგ სტატიკურად როგორ გითხრათ რა რეფერენდუმის უფლებას წაგვართვეს გესმით კანონი რეფერენდუმის შესახებ ფაქტიურად საქართველოს არ არსებობს წინა საუკუნეში იყვნენ აბოლუციონისტები რომ აბოლუციონიზმი რა იყო ხო ანუ კანონ შემოქმედებითობა უმრავლესობის ხელში ანუ ადამიანი გარკვეული კანონის მაგალითად გაუქმების მოთხოვნით ერთიანდებოდა საზოგადოება. რეფერენდუმის სახით ბოლო-ბოლო თქვათ რა, რომ მივიღოთ ეს კანონი და ხმათა უმრავლესობა როგორც გადაწყვეტს, იმის მიხედვით იყოს. ამის უფლებას არ აქვს. და ამიტომ ხდება ისე, რომ წარმომადგენელ ორგანოს ეს რამდენადაც თავიანთი ეგვარი დისკრეცია და ვიღაცას გონი რომ თავისი სულის სამებრ რასაც უნდა იმას გააკეთებენ, აი ეს დამოკლეს მახვილები შემდეგ ის ქარტახილები რაც მასთან მოყვება ეს რა თქმა უნდა მათაც ხდება. მე არ ვამბობ ხა ყველაზე რამოდენიმე კონკრეტულ დეპუტატს ვამბობ, რომელიც ძალიან რაციონალურად უყურებს და სახელმწიფოებრივად. სხვა დანარჩენისთვის ჩემი აზრით ეს რაღაცა ერთგვარი მოგების წყარო არის რა, პოლიტიკური დივიდენდის მიღების, ან თანამდებობაზე თანამდებობის გახანგრძლივების, ან სამომავლოდ შემდეგ იმ პოლიტიკურ ვაჭრობას როგორ გამოიყენებს, რა მათ საგარეო ორიენტირების მნიშვნელობა არ აქვს. ამიტომ ერთადერთი გამოსავალი ხა იქნება თუნდაც არეულობის მუქარი საგარეოზე წოლის რო აი ეს კანონი დაინიცირებულ კანონს კენჭი უყარონ ნუ პრეზიდენტის ვეტოს ვერ შველის ვისიც გააჩნია რა მოწოდების სიმაღლეზე დადგება ხელისუფლება თუ წინა წელს როგორც გაუკეთეს არ გამოვიდნენ და თავზე არ დაამხეს მართლა რასაც ქვია პარლამენტთან იმ 10-20 კაციანი აგენტურების ფლაგმანობით რომელმეს ახლა ვიცით რა კონტინგენტი იყო იქ არ შევალ ახლა მაგის გახმებაში და სუბიექტური გემოვნები და გამომდინარე არ ვიშველებ მათი მოწოდებების კმარა იმისა რომ შევაფასოთ რამდენად სახელმწიფოებრიობად და რამდენად ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის და თავისუფლების წონა გამოსულა. ოთარ, რა შანსები აქვთ მათ? ეხლა აქ ჯაბარაზეც საუბრობდა ახსენა კიდეც რომ გეოპოლიტიკურ კონტექსტშიც პრინციპში ეხლა ის ძალები ალბათ გრძნობენ რომ შესაძლოა გამოეცალოთ გავლენა რეგიონზე და ამ შემთხვევაში საქართველოსაც. ანუ ის ხალხი, ვინც ახლა გუშინ გამოსული იყო იმ დროშების ფრიალი და ჩაი არის, ხო? პრინციპში, ნუ აი კოლექტიური შარიკოვებივით იყვნენ. გასაგებია, როცა აი ფილმებშიც ხო ქართული მშვენიერი მხატვრული ფილმები არის, ფერადი ელდარ შენგელაიასი იქ ყურს როადებს მიწას და არიქა რევოლუცია მოდისო. ხო, აი ასეთი ანუ უფრო კოლექტიური თემა იყო უფრო, ანუ არც ისე ბევრი, მაგრამ ნუ იყო რაღაც გარკვეული სეგმენტი. რა შანსები აქვთ? ანუ პრინციპში ხომ აი ეს გარე ძალები, საიდანაც შეიძლება ფინანსდებოდნენ. თუ კი ამ დასაყრდენსაც დაკარგავენ, აი ამ ადამიანების სახით. რა პერსპექტივაზე შეიძლება საუბარი, მათთვის სასარგებლო პერსპექტივაზე? აი ახლა მაგალითად დავამატებ უბრალოდ, რომ საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა პარლამენტის უკვე მიიღო LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ საკონსტიტუციო ინიციატივაზე, ეს დეპუტატთა ხელმოწერების ნამდვილობა დაადასტურა 97-მა კაცმა დაუჭირა იქ ხარი და ახლა კომისიას აყალიბებენ. ანუ ბევრი დეპუტატები შედიან ამ კომისიაში, მაგრამ ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ არ არის გამორიცხული პრინციპში LGBT პროპაგანდაც აიგრძელოს საქართველოში. ეს კიდევ ერთი მანიშნებელია, რომ იმ ძალების საიაქ საშლიგინო, საბოგინო შეიძლება სრულდებოდეს. მაგრამ მათ პირიქით სხვა გონორი აქვთ. აი რა რიტორიკაც ისმის და რა განცხადებებიც ისმის. თუნდაც აი ვინ არის ბოკუჩავა ლაპარაკობდა ეს ხაბეიშვილი, ეს ვაშაძე, ან ხო ამბობენ რომ აი ეს ლელოს ხაზარაძე იმუქრებიან, აი ბიძინა ივანიშვილი უნდა დასრულდეს და ესეთი ყველაფერში გარეული აქვს ივანიშვილის გვარი. თქვენ როგორ ფიქრობთ ეხლა გარდა იმისა, რომ გამოვიდნენ თქვათ აფრიალონ დროშა, რა რესურსი აქვს აი ძალებს, ვინც ეყრდნობა სწორედ ამათ? ანუ ცხადია ჩვენ არ უნდა ანუ ყალბ ოპტიმის არ უნდა მივეცე, თუმცა არც ყალბ პესიმის. მოდი ესე ვთქვათ, შარშაგელთან შედარებით ქართული ოცნების სასტარტო პოზიციები არის უფრო უკეთესი.
გამდინარე იქიდან, რომ მათ ანუ შაშანდამო პროცესებმა ბევრ თვალი აუხილა, მათ შორის სტუდენტების ნაწილს, მათ შორის ის ფაქტიც უნდა აღვნიშნოთ, რომ აი ამ ძალებმა და მათმა გარეპატრონებმა ეს რაღაც კოზირი გააგდეს ხელიდან, რასაც ჩვენ ვიცი ცნობილი გამონათქვამი, რომ ასე ვთქვათ, მცირე რაოდენობა მოსახლეობის შეიძლება ბევრჯერ შეიყვანო შეცნობაში, ხოლო დიდი რაოდენობა მოსახლეობის ძალიან ცოტაჯერ. ხო და ეს დიდი რაოდენობა მოსახლეობის შეიძლება მათ შეიყვანო შეცნობაში ერთხელ და იმის შემდეგ მე ვფიქრობ, რომ მაინც არის ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით უფრო მეტი ცნობიერება ამაღლებული იმის ფონზე, რომ დავინახეთ მათი მოწინააღმდეგეების სახე, როდესაც მოლოტოვის კოქტეილი გავარდა პირველად ჩვენს უახლოეს ისტორიაში, დავინახეთ მათი ასე ვთქვათ გავეშებული ბუნება, დავინახეთ მათი ასე ვთქვათ წმინდა წყლის ასე იგი ორველისეული ტყვილი, როდესაც შავზე თეთრი თქვეს და ზუსტად ამერიკულად კოპირებულ კანონს დაარქვეს რუსული და მთელი რიგი ეს მომენტები აი იმ მერყევმა საზოგადოებამ, რომელიც გარკულ დაბნეულობაში იყო, ახლა ჩემი აზრით ეს დაბნეულობა არის. ამას მეტყველებს მათ შორის ისიც, რომ აი ეს რადიკალები უკვე იმის მიუხედავად, რომ მათ ნარატივში კვლავ ნარჩუნდება ეს ცალსახა მოწოდება, რომ ეს კანონი რუსულია, გარდა ამისა ისინი უკვე ცდილობენ გარკვეულ საგნობრივ არგუმენტაციურ ველზეც ასე ვთქვათ გამოქმედონ თავიანთი პროპაგანდა. ხო მე წეღან წინა საუბრისას ვახსენე ეს კონკრეტული არგუმენტები და მათი საწინააღმდეგო კონტრარგუმენტებიც მოვიყვანე. ცხადია ისინი გძნობენ გარკვეულ საფრთხეს, ცხადია ეს რაც უფრო ისინი იგრძნობენ ამ საფრთხეს მათი რაოდენობის სიმცირის მიუხედავად გარკვეული მათი ქმედებები გარკვეულ ესკალაციისკენ შეიძლება წავიდეს. თუმცა მე მაინც მგონია, რომ რადგან ეს არის მეორე ინიცირებული, რადგან შარშან სახელმწიფოს ძალოვანმა უწყობებმა კარგად იმუშავეს და მე ვფიქრობ, რომ წელს ასე ვთქვათ ამ კანონის გატანის სასტარტო პირობები სუმცირე არის უკეთესი. თუმცა ეს არანაირად არ ნიშნავდა, მე იმასაც ხაზს გაუსვარ, რომ დღეს ასე ვთქვათ ამ კანონის მომხრეების მოქმედებებიც არის უფრო მეტად ორკესტრირებული და ორგანიზებული. მე ხაზს გაუსვა იმას, რომ ეს არის ოპტიმიストური პროგნოზი და ამ პროგნოზის რეალიზაციას მხოლოდ შრომა და ბრძოლა ჭირდება. კი ბატონო. Ну, აი მაგალითად ამ LGBT კანონ პროექტს რაც ეხება, ეხლა პრინციპში ესეც თუ მიიღეს, ვფიქრობ, რომ ქვეყანა აშკარად უკვე სხვა რელსებზე იქნება. თუნდაც აი მენტალური თვალსაზრისით, როგორც იყო საქართველოს ოდითგან ისტორიულად, ალბათ განამტკიცებს იმ ხას, რაც ჩვენ პრინციპში ტრადიციებს უკავშირდება. ამაზეც ალბათ იქნება სერიოზული გამოწვევები, ამასაც შეახამებენ. დიდი რესურსები და ფინანსები ხარჯება, რომ სწორედ აი თუნდაც ასეთი ტიპის კანონ პროექტების ტორპედირება მოხდეს. ამას წინა თქვენ მე გადაცემაში, რომ უკვე იხარჯება კონკრეტული თანხები, ფლეშმობები აქვთ, ესე იგი ინიცირებული, რომ ტაძრებში შეიძლება ვიხილოთ კიდეც აი ეს შევარდნები, ესეთი სატანისტების, რა ვიცი, სხვა რა დავარქვა ახლა ამ ადამიანებს, შესაძლოა ეს შევიდნენ, გადაიღონ საკურთხევლის ფონზე სურათები, პირდაპირ იყო მაგალითად ფუსი რაიონის სტილში. ხო, უფრო უარესი, ანუ პირდაპირ აი ამაზრზენი საქციელი ყველანაირი აი ფანტაზიაც რო შეიძლება გაუჭirdეს ადამიანს, ასეთი ფოტოებიც გადაიღონ და სოციალურ ქსელში გავრცელდეს, ან ამისთანა რაღაცები შეიძლება უკვე მოხდეს. და ეს ერთი მხრივ აი ამ კანონ პროექტის ახლა კომისია იმედია იმუშავებს ნორმალურად. იქ არიან ისეთი ხალხი, რომლებიც პრინციპში ადამიანის უფლებებში საკმაოდ სოზარ სუბარი მომხდა მაგალითად თვალში კომისიის წევრად არის განსაზღვრული. ხლა ის სახალხო დამცველი იყო, ჩვენ ასევე გვახსოვს, როდესაც სააკაშვილის ხელისუფლების ბოლო პერიოდი იყო, ის ფოტოც არის დაფიქსირებული, როგორ ურტყამენ. ხო, ამ სოზარ სუბარს, რომელიც პრინციპში საკმაოდ კარგად არის ამ ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით გათვითცნობიერებული, ცოდნაცაა, გამოცდილებაც აქვს. ხო და აი რასაც ისინი განიცდიან, თქვათ ეს ჯგუფები, რომლებიც ვითომ ამ უმცირესობათა უფლებებს იცავენ,
Albat, სწორედ ეს იქნება განსაზღვრული ამ კომისიის მუშაობაში, რომ თუნდაც ასეთი ადამიანების უფლებები არ იყოს დარღვეული, მაგრამ რითაც წინ უნდა აღუდგეთ აი ამ გარყვენლების პროპაგანდას ქვეყანაში, ეს ერთი. Რაც შეეხება რეგიონალურ საკითხს, ეხლა უკრაინაში დღესაც იდება ინფორმაცია, რომ 4 მიმართულებით წაიწია წინ რუსეთი, ან დონეცკის მიმართულებით. ბატონი ზელენსკი კვლავ გამოდის განცხადებებით, რომ თურმე იარაღი ჭირდება. Და თუ ამერიკელები იარაღს არ მიაწვდიან, შესაძლოა მოუწიოს უკან დახევა. ასეთი განცხადებები ისმის ასევე უკვე ესპანეთში, სახელისუფლებო დონეზე. პრინციპში ეგუებიან იმაზრს, რომ ამ ზელენსკის ხელისუფლებას იმ ფრონტის ხაზზე მოუწევს უკან დახევა. ნელ-ნელა, ნელი ნაბიჯებით, მაგრამ მიდიან იქითკენ, რომ უნდა დაიწყონ მოლაპარაკება რუსეთთან. აი ამ რუსეთთან მოლაპარაკების კონტექსტში და ჩვენთან რეგიონში არსებული გამოწვევების კონტექსტში, ჩვენ ვიცით, რომ სომხეთ-აზერბაიჯანს შორისაც არის საკმაოდ ისეთი რთული ვითარება, ჯერ საბოლოოდ არ არის წერტილი დასმული ამ მრავალწლიან კონფლიქტში. ჯაბა, თქვენ როგორ ფიქრობთ? აი ეს გამოწვევები, რაც ახლა ჩვენს გარშემო, აი გარშემო პერიმეტრზე ხდება, როგორ იმუშავებს იმ პირობებში, როდესაც ჩვენც ასევე გველის არჩევნები 2024 წლის ოქტომბერში და რა ცვლილებები შეიძლება მოიტანოს ამან, ანუ რა გადაწყვეტილებები იქნება მიღებული ხალხის მიერ. შეიცვლება თუ არა რეალურად გარემოებები საქართველოში, პოლიტიკური ვითარება. აქ ერთი ფაქტი იყო კიდე საგულისხმო, ზელენსკის განცხადებას უსმენდი იმას, რომ თავდაცვისთვის რაკეტები ოგველებაო და თუ არ დაგვეხმარებიანო ძალიან ცუდი სიტუაციაა. თავდასხმისთვის რაკეტები ორი წელი რუსებს ჰქონდა გათავებული, ახლა ესე აღმოჩნდა, რომ უკრაინას აღარ ქონი. მე ხა ამას ნიშნის მოგებით და ირონიით საერთოდ არ გულისხმო, გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან მეცოდება იქ ყოფი იქაური მოსახლეობა, იქ ყოფი ხალხი, რომლებიც აი ამ გაუთვისნობიერებელ თუ მაუნებლურ თუ მოღალატეობრივ პოლიტიკას, რომელსაც აწარმოებს ზელენსკის ხუნტა რეჟიმი, სრულიად მთელი უკრაინის სახელმწიფოებრიობა და სუვერენიტეტი საერთოდ ადგნენ და დაანაწევრებს და სხვადასხვა ქვეყნებზე ჩამოკიდეს, ამიტომ იგივე გზას ადგება პაშინიანი. მე რასაც ხედავ, მისი გულუხობა იმ სასომხეთის სომხური სოფლების, ახლა წარმოიდგინეთ, ჩე როგორი რაღაცა ურთიერთსა, როგორი კოლიზიური, პოლიტიკური კოლიზიური შემთხვევა არის რა. ადამიანი, რომელიც გიუმრის ბაზის გათავისუფლებას ითხოვდა, რომ რუსები უნდა გაუშვაო, მეორე ხელით რაღაც ტერიტორიების დარიგებაზე იყო ყაბულს, რომ ვითომ შიდობის შენარჩუნების ფასად თუ ხელისუფლების შენარჩუნების ფასად, რაც მიხეილ სააკაშვილმა გააკეთა პრინციპში, იგივე პოლიტიკაზე დგას. ამიტომ ეგ არის ყველაზე, როგორ გითხრათ, მის წინამორბედზე და სარქისიანზე, ამას ნამდვილად ვერ ვიტყოდით, ყველაზე არაპროგნოზირებადი, მართვადი, ჩვეულებრივი, როგორ გითხრათ, ცოტა მის ფსიქიკური მდგრადობაზე ვერაფერს გეტყვით, მაგრამ პოლიტიკურ ნაწილში ივარაუდება, რომ ის ბოლომდე ჯანმრთელი ვერ არის, აი მის პოლიტიკური მსოფლმხედველობიდან გამომდინარე, შესაძლოა ესეთი უპროგნოზო, ჩამოუყალიბებელი არაპოლიტიკოსი, რა როგორ თამაშს ითამაშებს და რაზეა წამსვლელი, არავინ იცის, თან მიუხედავად იმისა, რომ სომხეთი დღევანდელ დღეს უკვე რეგიონალურ მასშტაბში განიხილება არა მხოლოდ როგორც კონკრეტული სახელმწიფო, არამედ თუნდაც ის პლაცდარმი, საიდანაც შეიძლება მოხდეს ანტირუსული, ესე ვთქვათ, ანკლავის ჩამოყალიბება. ის, რაც ჩრდილო კავკასიასა თუ ბალტიისპირეთში ვერ მოხერხდა, ანუ დიდი შანსი არის, რომ მოხდეს. სწორედ იმიტომ, რომ ეს ირანისა და არ დაგავიწყოს ახლა თურქო-აზერბაიჯანული, ანუ ზოგადად როგორ რაღაც არის, ეს ვერას ერთი ხელის აღებით არასდროს არ მომწონს ხოლმე, რომ პოლიტიკაზე ვისაუბრო ერთ მიმართულებას, რომ ვიღაცა ვიღაცის სატელიტია. ჩემიაც განსაკუთრებით დღევანდელ პოლიტიკაში არავინ არავის სატელიტი არ არის და არავინ არ ყოლა გამოდის, მარტო ჩვენ ყავს ეგეთი პოლიტიკოსები, რომ სხვის გეოპოლიტიკურ ინტერესებს უნდა შევეწიროთ ჩვენ რა, თავიანთი თურმე და თან ღირსებაზე ვიყიჟინებს, აი ეს უღირსი საზოგადოება, რომელიც გეუბნები, რომ ეს ომში ჩვენ ქართველი უნდა მოვკვდეთ და გავწვდეთ და გადავშენეთ. ამიტომ ახლა მოსამკითხავს რო არ გავწვდე, მან ევროპის ჩემპიონატზე უკრაინის გამარჯვება
Финансовый квела инструменты матхелшия, чандатсо матхелшия, медицина матхелшия, ну рарче бы. Канатлеба, он тоже матхелшия. Идеологию сатрисевам не хочу увидеть. Ахали картуэлис гамокуанис синджараши мигабули картуэлис Миша Саакашвилис гениалури идея. Ахали картуэлис шепнадзе хо. Исе залаширче бы Америка лебсрет да максимально хостил бы, ну вот сахели шеусом. Амито ეხა მათთვის ხეც წარმოგიდგენიათ ანიკეტის აჯანყება რომ მოხდეს და უცბად აი ეს ქართველი ხალხის უმრავლესობა ქუჩაში გამოვარდეს და დაერივნონ ამ იმას რა ქვია კოლონიზატორებს. ახლა მე არანაირ გაღვივებას და არანაირ ძალისხმერი იმის პროვოცირებას არ ხვებ. ზოგადად აი წარმოდგენაში პოლიტიკურად რო გასაჯო. რა თქმა უნდა არა. ამიტომ მათ ურჩევნიათ იგივე მიდგომა სასომხეთის მხრიდან. ორი პატარა სახელმწიფო ძალიან მწირი ეკონომიკური შესაძლებლობით და ძალიან როგორ გითხრათ схил геополитикур масштаб, მაგრამ ჩვენ უფრო მოგებულ პოზიციაში ვართ, ესე იგი სასომხეთში დაბრუნდით ბევრად თან. ჯერ იმიტომ რომ ძალიან ის გზა რაც ახლა ჩვენ 2003 წლიდან 2012 წლამდე ამ შიზოფრენიკის ხელში გავიარეთ, ჩვენ უკვე მეტრაკლებად არა მოსახლეობის უმრავლეს უბრალოდ ახლა მეინსტრიმს უჭირავს მოცული აქვს მთელი ბაზები და არასამთავრობოები და ფინანსები, თორემ მოსახლეობის უმრავლესობა ძალიან რაციონალურად უყურებს და ჩვენივრად იცის რა კატაკლიზმა შეიძლება გამოიწვიოს ამ უშოლთ კონფლიქტში ჩართვას. ამიტომ სამხრეთ ერთინაბიჯის წინ ვართ. Მე ხა არავის არ ვაკნინებ და შეურაცხყოფას არ ვაკენებ, მაგრამ პრეზიდენტი როდესაც ყავს პაშინიანი და მას როდესაც ხარდაჭერა პრეზიდენტი ხო პრემიერ-მინისტრი რა მნიშვნელობა აქვს დელეგირებულია ისე როგორც ჩვენთან ეგარი პირველი პირი ეგა შესაბამისად მიიღებ იმას რაც შენი ქვეყნისთვის ნამდვილად არ იქნება სასიკეთო შედეგის მომტანი. ამიტომ ერთადერთი გზა რაც რჩებათ ახლა აი ამ წვეწვეთობის რეჟიმში დააკვირდებენ ამერიკელები თუ გარდაუვალი პროცესია იმისა რომ დიპლომატიურ ხიდი გაიდო ქართველებს და რუსებს შორის და სასომხეთის ამ ხიდისკენ გადაიხარა მოსახლეობის უმრავლესობა და პაშინიანს იქ საკმაოდ ძირგამომთხრელი შეიძლება პოლიტიკური სიტუაცია შეექმნა, მაშინ პირდაპირ წავლენ მაგაზე, რომ აი მოხდეს აჯანყება თუ არ ვის რეგიონული აფეთქება. მაგრამ ამ აფეთქებას რესურსი ჭირდება და მაგრამ არ დავივიწყოთ. რამოდენიმე ტესტი აქვს ჩატარებული, მაგალითად საქართველოსი ამერიკელებს. პირველი ტესტი ჩაატარეს ღარიბაშვილის წინააღმდეგ, თან იმ დროს ჩაატარეს, როდესაც მიტინგი ერთ-ერთი რაღაცა ან კანო პროექტის რო გამოვიდა ხალხში. და ეს იყო მიტინგი. ერთ-ერთი უმთავრესი ტესტი ჩატარდა 2022 წელს, როდესაც უკრაინის ხარდაჭერის აქციას პირდაპირ ნაციონალური მოძრაობა ყველაზე უდიოზური პიროვნებები ხელმძღვანელობდნენ და თან ამ უკრაინის აქციის ხარდაჭერის აქციის ფონს რა მესეჯი იყო, რა ნიშნე ლობაკ ტრიბუნაზე ვინ არის? ჩვენ ხო ერთ წერს ვებრუსვით. ანუ სადღაც ამერიკული ალგორითმი მუშაობს იმაში, რომ მოდი შევძლებ თუ არა ჩვენ კონსოლიდირება გავაკეთოთ მოსახლეობის ამ აჯანყების თუ ამ მათი რეკრუტირება ამ იმის რა ქვია აქ ანკლავის შესაქმნელად. აი ეს მესიჯი რა მნიშვნელობა აქვს ტრიბუნაზე ვინ არის? თავად აი საერთო მტრის წინააღმდეგ ჭყალებში გავერთიანდით. პირველი ტესტი იყო, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სხვილი ტესტი იყო 2022 წელს. ვინაიდან და რადგანაც ფრონტის ხაზმა საერთოდ იმდენად შეურყია პოზიციები ზელენსკის და მით უმეტეს ლუსტრაცია რომ ის პირდაპირ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის წერია, მათი მომხრეებიც კი და ქართული ოცნების სკეპტიკოსებიც კი უკვე ერთმაშად აღნიშნავენ რომ აი ეს მოღალატეობრივ ქართული სახელმწიფოს წერია. ამიტომ მეორე ვარიანტი იყო ეს ფარას კანონზე, როდესაც თუ გამოიყვანე და შარშანი ძალიან ესე ქვეწარმავლურად ჩააწვეთეს მით უმეტეს თვითმართველობებში და ისინი ხომ თლიანად ეხა უმრავლესობა ამ საგრანტო პოლიტიკასაც გაცდა და პირდაპირ ძალიან ისეთი საშიშროების წინაშე დააყენეს, რაკეტა ნაფეთქებული იყო და მეორე ვარიანტი ხო მესამე მე არ ვიცი რა სამზადებენ, მაგრამ ფაქტია
ერთი, აი ამ ხაზზე რაც არის, აი ეს ჩვენ სასამხედრო დამაკავშირებელი, აი სტრასეკის, რასაც ეხა რაღაცა პანოპტიკონის, აი მაშინ პანოპტიკოში ატარებს დასავლეთი, აი ამას უყურებენ. თუ აი ეს დინამიკა წვეთ-წვეთად შესაძლებელია, რომ საბოლოოდ აი ეს კონსოლიდაცია გაუკეთონ, ანკლავის შექმნან, რომ შემდეგ საბოლოოდ მოამზადონ უკრაინის შემდეგ ეს ხაზი. გააკეთება თუ არა და ისინი პირდაპირ გავლენ ამის ამას, რა ქვია, აფეთქებას. რესურსი ძალიან მწირი აქვთ, იმაზე ცოტა აქვთ, ვიდრე როდესმე ქონია დღევანდელ დღეს დასავლეს. ამიტომ მე მგონია, რომ ამის გაკეთებას მაინც მოირიდება. ან გამომდინარე იქიდან, მაგრამ მე რთული, აი ცით, რელსებზე გადასვლა, უმტკივნეულოთ ეხა რუსულ ქართულ კონფლიქტს, აი ეს უმტკივნეულოთ დიპლომატიის ხაზით, ორივე სახელმწიფოს გვაწყობს. ჩვენს გვაწყობს, რუსებსაც აწყობს. ფრენები გაიხსნა, სავიზო რეჟიმი, უვიზო რეჟიმი აღდგა, ფრენები აღდგა, სავიზო რეჟიმი მოიხსნა. თქვენ წარმოგიდგენიათ ეხლა, რომ დიპლომატიურ საწყისებზე დაუბრუნდეთ ჩვენ და ეკონომიკურ ვაჭრობაზე გარკვეული რამოდენიმე ხელშეკრულებას ხელი მოეწეროს. აი ეს უკვე ხო დამთავრებული არის, რა, აი ეგეთა საკითხი, ყველაზე მსხვილი საექსპორტო ბაზარი იხსნება და ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის გამთლიანების ერთ-ერთი რეალური საშუალება, ხელისწიფება საქართველოს მოსახლეობას და მის მიერ არჩეულ ხელისუფლებას 2024 წელს ვისაც აირჩევა. ამიტომ მოსასწრებია 2024 წლამდე. კი ბატონო, და ჯაბა ამბობდა, რომ აი შესაძლოა აჯანყებამდე პროვოცირება მოახდინონ, მაგრამ არ ვიცი მესამეს რას მოიმოქმედებენ და ახალა ვერსიები რა შეიძლება გააკეთონ და ჩემი მხრიდან დავამატებდი, რომ ეს მესამე შესაძლოა აი ამ აჯანყების ფონზე იყოს და რესურსი კი ბატონო მცირე აქვს, თუ ეთანხმები ჯაბას, მაგრამ აი ამ მცირე რესურსი რადგან აქვთ და აჯანყება, ეხლა სააკაშვილი გამოვიდა კვლავ რაღაცებს ამბობს, ეხლა უბრალოდ ჩამოვაყალიბებ და მერე გადავალთ რას სიძახის სააკაშვილი. გამოცდილება ამერიკელებს, უბრალოდ ინსტრუქტორებს ჰქონდათ იმისა, რაც მოხდა უკრაინაში, თუ გახსოვთ იანუკოვიჩის ჩამოგდების, ანუ ხელისუფლებიდან მოშორების პერიოდი, როდესაც იყო ყველა ის კადრები ნათლად მახსოვს, სიუჟეტი მოვამზადე მაშინ სატელევიზიო სწორედ ის პერიოდი, როდესაც იანუკოვიჩი აი ეს პრინციპში აი მათხოვრის როლში იყო, აი ამ ევრობონზებთან რო დადიოდა, იქ ფულშეტივით იყო, ეს ტყელიანი ჭიქა ეჭირა შამპანიურით ღვინით დადიოდა და ეუბნებოდა, რომ კი ჩვენ გვინდა ევროკავშირში, მაგრამ იცით რა, მოდით არ გავწყვეთ, ანუ რუსეთმა ხო პირობები დაუყენა, რომ თუ კი ევროკავშირისკენ მიდიხართ, მაშინ აქ ყველა ეს ეკონომიკური კვანძები, რაც გადახლართული იყო პრინციპში ეკონომიკის, უკრაინის ეკონომიკა რუსეთის ეკონომიკისთან, ეს ყველაფერი ხელშეკრულების დონეზე შეწყდება, ვინაიდან როგორც პარტნიორი ჩვენ ვიზარალებთ რუსები ამბობდნენ და კი ბატონო აირჩიეთო. ევროპელებმა კატეგორიულად თითი დაუქნიეს იანუკოვიჩს, ან რუსები, ან ჩვენო. და ეს კატეგორიულობას რო დაიბნა და ვერაფერი ვერ მოიმოქმედა და უბრალოდ თხოვდა ამათ, რომ ცოტახანი დამაცადე, ცოტახანი დამაცადე, თუ აი ბეწვის ხიძე დადიოდა აქ. ხშირად უყვართ ამ ბოლო დროს ამ ფრაზის თქმა საქართველოში. პირდაპირ დაიხოცა ხალხი კიევის ცენტრში, დაიწვა ხალხი ოდესაში პროფკავშირების სასახლეში და შემდეგ აი ეს ნიბესნაია სოტნიას რო ეძახიან კიევის ცენტრში. თუ გახსოვთ, ხშირად იყო ნათქვამი, რომ აი საქართველოდან სააკაშვილის დაჯგუფებიდან გამოგზავნილი სნაიპერები იყვნენ ჩასული და პირდაპირ მიზანმიმართულად დახოცეს ჩიტებივით ის ადამიანები. რამაც მერე გამოჩნდა ისე, რომ ხელისუფლებასთან დაპირისპირების გამო იქ ბერკუტი იყო გამოყვანილი და ასე შემდეგ. სად არის იმის გარანტია, რომ აი ეს მამაძაღლები, ეს მავნებლები დაახლოებით ანალოგიურ რაღაცას არ მოიმოქმედებენ? კიდე ერთი მაგალითი. გვახსოვს გამსახურდიას პერიოდი. 87% თუ მოსახლეობის 80% მხარს უჭერდა. მიუხედავად იქ ცალკეული პროვინციული ფაშიზმის გამოვლინებებისა, აი როგორც რადიოში რო ჩაგერთო ხაზის რადიო, მაშინ გახსოვთ ხო, ხაზის რადიო ჯერ კიდე არსებობდა, მაგალითად გურამ პეტრიაშვილი გამოვიდოდა და არა ვიოლინო არა, ყელფანდური ქვია მასო. ან იქ ციუზამთარში ზღმარც თუ მოკრიფავთ, უნდა მოშარდოთ ზედო და ისე მიირთვათო და რაღაცებს ბოდავდა. ანუ გეფიცებით, ნუ აი მახსოვს თვალნათლივ ნებისმიერს კითხეთ იმპერიის პერიოდი, ვისაც ახსოვს, რომ ბალეტისა და ოპერის თეატრზე ანუ არ მიიღო დასი რუსეთიდანო. ან მე რა ვიცი, აი ყველაფერს იგონებდნენ 1000 რაღაცას და მარტო პეტრიაშვილი არ იყო, ბევრი იყო ასეთი, ანუ გამსახურდია ცოდვა იყო იმ გარემოცვის ხელში. ვინაიდან ნუ ეხლა კიდე უფრო ღრმა დეტალებში არ შევალდა. რის თქმა მინდა რომ არ გამიგრძელდეს? მთელი ქვეყნის მხარდაჭერის ფონზე, მიუხედავად ამ წურილმანი დეტალებისა, ერთხელ თოფი რო გავარდა,
რამდენმა კაცმა დაამხო. სულ არ იყო იქასი კაცი რუსთაველზე. იარაღი ხელში რომ დაიჭირეს, გავარდა თოფი და დაამხეს, ანუ ფიზიკის კანონივითაა. გემერიტ ეს ამერიკელებმა იციან. თუ გავარდა დენთი, აი აფეთქდა, შეიძლება რაღაცა მოხდეს. და ამიდან დაცულები ვართ, აი ოთარ ფილოსოფოსი კაცი ხარ. მესმის ხარ. ხო მიმიხვდი ახლა რა ფილოსოფიითაც საუბრობ ამის. კი, კი, ზუსტად ხვდები. ცხადია 100%-იანი დაცულობა ესეთ ვითარებაში ვისაუბრე, თუმცა ვიტყვი რატომ შეიძლება ეს არ მოხდეს. პირველი რა ჯამამთქვა რომ ესკალაციის ეს დონე გამოდინარე გეოპოლიტიკური ვითარებიდან ჯერჯერობით შეიძლება არ აწყობდეს, ვისაც შეიძლება ეს მეორე აწყობდეთ. ხვდებით ამას. მეორე 90-იანი წლებისა და დღევანდელ სახელმწიფო შორის არის სხვაობა ჩემი აზრით და ვფიქრობ რომ სახელმწიფოს აქვს ის რესურსები რომ ესეთი ტიპის მოქმედებები აღკვეთოს. კიდევ ერთი მომენტი არის ის რომ შარშან ამისი საფრთხის ეს ამის საფრთხეს იყო ერთ-ერთი ის გამოც კანონპროექტი უკვე გამოწეული იქნა, თორე ჩვენ გვახსოვს რომ დაშლილი იყო მომიტინგეები და უკვე ასე ვთქვათ სახლისკენ მიემართებოდა ბევრი. შესაბამისად ეს ფაქტორები ცხადია არის ერთგვარი ჩამკეტი, თუმცა ცხადია 100%-იან ჩამკეტობაზე ვერ ვისაუბრეთ, როდესაც ესეთი მაღალია გეოპოლიტიკური თამასა და ახაც უნდა ვიაროთ ასე ვთქვათ ბეწვის ხიდზე, მაგრამ აი ეს ფაქტორები არის რაც ასე ჩვენ როგორც სუვერენისტი მოსახლეობის ხარეს დგას, არის გამოცდილება, არის ეს კოლექტიური გონი, თუმცა ხლა პირობითად რო ვთქვათ ვიღაცამ ხა ატომური ბომბი პირობითად ვამ კიდევ ერთხელ არავის არ ვადანაშაულებთ ამის განზრახვაში რომ ჩამოაგდო შუა თბილისში ხა შენაც არ უნდა ბძენი იყო იქ დამთავრებული ამბავია ხო, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ რომ აი ეს ფაქტორები ჯერჯერობით ამ მოვლენებს არ გამოიწვევს. თუმცა ხადია ყოველთვის სიფხიზეს თავი რო არ სტკვეს პოლიტიკაში არ სტკვეა ყველაზე მეტად. ბოდიში აი რომ ბრძანეთ რომ თბილისში ატომური ბომბი ვინმე ჩამოაგდოსო. თბილისში ატომური ბომბის ჩამოგდება ნამდვილად განიხილებოდა. გაწერილი იყო გეგმაში ამერიკელების მიერ ცივი ომის დროს. აი კონკრეტულად ქალაქ თბილისში და გარდა თბილისისა კიდე 12 ქალაქი იყო. სამი ფაზა იყო. ამ პროექტების თუ იქნებოდა დაპირისპირება, ანუ სახელმწიფო ვებს შორის თბილისი იქ იყო მათ რიცხვში, ვინაიდან ნუ მილიონიან ქალაქებზე იყო და ინდუსტრიულ ქალაქებზე გათვლა, რომ უნდა დაბომბილიყო სწორედ ეს ქალაქები. ანუ ერთი მხრივ ამერიკელები აქ ადაგებენ და ქალბატონი დენიგანი და ბევრი გამოხმაურებებია სხვათა შორის ხელისუფლების მხრიდანაც მის დღევანდელ განცხადებებზე, ახალ ელჩს გულისხმობ. ვესაუბრებიან დემოკრატიაზე, პლურალიზმზე, როგორ იქნება ქვეყნისთვის საუკეთესო, მაგრამ აი სულ რაღაც 40 წლის წინ გამზადებულები იყვნენ რომ დაებომბათ საქართველო, ანუ ქართველები აღარ უნდა ყოფილიყვნენ აქ. ხვდებით, ანუ არის ეს თუ არა ორმაგი სტანდარტი. მართალია ნახევარი საუკუნე, ნუ თითქმის გავიდა, თქვათ არ გასულა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაზე მე მოასწავებს ეს, რომ იმ ქვეყანას აქვს კონკრეტული ინტერესები აქ მხოლოდ და მხოლოდ. და ვითარება რეგიონში არ არის მარტივი. ხლა გუშინ აზერბაიჯანელთა ანალიტიკას ვეცნობოდი. ისიც კი აწუხებთ და იმასაც კი ითვალისწინებენ, რომ ინდოეთის ინტერესები არის მათი წუხილის ასე ვთქვათ, კი, საფუძველი. ვინაიდან ინდოეთი აწვდის იარაღს სომხეთს, ასევე ინდოეთი ცდილობს, რომ შუადერეფანში იყოს მონაწილე. ასევე უნდათ რომ რაღაცნაირად ირანის ესე იგი სომხეთის და ირანს შორის საზღვრის გადაკეტვის წინააღმდეგ ისე იმუშაონ რომ ირანი არ გაანაწყენონ აზერბაიჯანზეა საუბარი. ანუ ძალიან გადახლართულია ჯაჭვი გეოპოლიტიკური, ეს არ არის ესეთი მარტივი თემა, ხშირად გამოდიან ეს ქართველი ნუ რა ვიცი პოლიტოლოგები, ექსპერტები ყველაფერი დაირქვეს, მაგრამ სისულელეებს მიერეკებიან და განსაკუთრებით აი სწორედ ამ ფონდებიდან არიან ასაზრდოები, აი თან საკუთარი ლანდის ეშინიათ, ვინაიდან ჩამოკიდებულები არიან იმ ჯამაგირზე, რაც იგზავნება დასავლეთიდან მათთვის, რომ ის სასარგებლო თეზისები აღწონ, რაც შემდეგ ითარგმნება და დასავლურ მედიაშიც გადის, რომ აი პოლიტოლოგმა ამან და ამან ქართული გვარი და სახელი თქვა ასეთი რაღაც, რომ ის იყოს რაღაც ტრენდული
და ის იყოს გაზიარებული. მაგრამ რეგიონში არ არის ესეთი ვითარება, როგორც ზოგიერთი მათგანი წარმოაჩენენ. ჯაბა, როგორ ფიქრობ, რამდენად გვაქვს ჩვენ კიდევ იმის შესაძლებლობა, რომ ვითარება მაქსიმალურად გამოვიყენოთ ჩვენ სასარგებლოდ, ქვეყნის სასარგებლოდ და ყველანაირად თავი ავარიდოთ რისკებს, რომლებიც რეალურია? უყურე, ძალიან სწორად თქვით ერთი რაღაცა, ერთი ფაქტი აღნიშნეთ თქვენ დავით. ეს დერეფანი ჩვენ რაც აქვს გავზი ევროპა, კავკასია, აზიის დამაკავშირებელი დერეფანი, რაზეც ახლა მთელი ეს გეოპოლიტიკური და ჩვენი ყველაზე დიდი პოლიტიკურად მომგებიანი ესე ვთქვათ, ერთ-ერთი მძლავრი იარაღი რაც გახლავთ, არის გამოწეული. ეს არ გიგონოთ რაღაცა დასავლეთის როგორ რაღაცა, ეს სუფთა აზიური მოვლენა არის. ჩვენ რატო გინდა ახლა აზიასთან ძალიან მჭიდრო პოლიტიკური ეკონომიკური კავშირი? იმიტომ რომ ამ თუ გახსოვთ 2017 წელს ჯერ კიდე ლაპის ლაზურის დერეფანზე მოიწერა ხელი აშხაბადში. მაგ დერეფანზე უკვე საუბარი აღარ მიდის. ისიც კი, როდესაც კაბელი გავიდა უნგრეთში, აი საქართველოს ტერიტორიაზე, აი იმ კაბელზეც კი თვლიდნენ, რომ აი ეს კი დასავლეთის ქვეყნების ძალიან დიდი, ესე ვთქვა, და აღმოსავლეთ ევროპის ამ შემთხვევაში მომარაგებაზე მიდიოდა საქმე, მაგრამ აი ეს დერეფანი რაც არის, ეს უფთა აზიური, როგორ გითხრათ, აი იმ ძრასას, რასაც ქვედა ცვლილებას, რასაც ევროპული კონტინენტიდან ძალის გადმოტანა ქვია, როგორც სამხედრო, ეკონომიკური, ფინანსური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აი ეს გზის გასაყარია ერთ-ერთი მძლავრი ინსტრუმენტი. ჩვენ თუ ამ შემთხვევაში აზიის ქვეყნებთან, რუსეთთან და ჩინეთთან ისეთ სტრატეგიული პარტნიორობა გვექნება სამომავლოდ ისეთი, რომ ჩვენი სუვერენიტეტის ფარგლებში და იმ ბრძანებულების ფარგლებში, რაც ჩვენ 90-იან წლებში აი ამ ტრასეკის სამართლებრივი რეგულირების ესე ვთქვათ, ხელგვეწიფებოდა ამის გაკონტროლება. მსგავსი რაღაცა ჩვენ მაგაზე პროექტის გავაკეთეთ სოლიდარობაში, თუმცა თუ გახსოვთ, მაგ ჩვენი ინიციატივა იყო მაგასთან დაკავშირებით, რომ რაღაცა ისგვარი რეტროსპექტივა მოვახდინოთ მაგ ბრძანებულებს, მაშინ პრეზიდენტი მაგ ამოსა და ეხა პრემიერის უფლებამოსილება და დელეგირება, რა თქმა უნდა, როგორც პირველ პირს და შესაბამისად რო გამოიცეს ამასთან დაკავშირებით, რომ აი ეს იქნება აი ამის ერთგვარი კონტროლი, რაზეც შემდეგ ერთ გადაცემაში ჩვენ უფრო სწორად ვისაუბროთ. აი ეკედან გამოდინარე, ჩვენ შეგვიძლია ვიმშელოთ და დავაყენოთ პოლიტიკური დღესასწრიკი. ამ პატარა სახელმწიფომ ჩვენ თავს არა მხოლოდ სუვერენიტეტი, არამედ დიდ სახელმწიფოებთან, რატო არის ახლა ინდოეთი სერიოზული მოთამაშია. ამ დერეფაზე არა მხოლოდ ინდოეთს არა, ირანს და სასომხეთს შორის ახლა რატო იყო აი ამ რაღაცა, ეს მხოლოდ მხოლოდ ტერიტორიული ძალთა ჭიდილი არ არის და ეგ ომი მიწაზე და რაღაცა იმაზე პოლიტიკურ ბარტერზე არ არის. ეს სუფთა დერეფნის პოლიტიკა არის. კიდევ ამბობ, ეს ძალიან მეტად, ყველაზე მეტად დღევანდელ დღეს ამ დერეფას უყურებს აზია. ოღონდ გვიყურებს ჩვენ, როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფო, რამდენად შევძლებთ მათი ინტერესების საჩვენოდ გატარებას, ანუ პოლიტიკური ვაჭრობის პარადიგმაში. და ეს არ მოწოს დასავლეთს. ეხლა პირდაპირ ვამბობ, აი ამ დერეფნისთვის ჩვენ, აი ჩვენ დამოუკიდებლად რო გადავწყვიტოთ რუსებთან, ჩინელებთან და აზიასთან და სამსკრიო სამ ქვეყნებთან ერთად, რომ თავად ქართულმა სახელმწიფომ და საქართველოს ხელისუფლებამ ჩვენ უნდა გაუკარგოთ და ჩვენ უნდა ვივაჭროთ, თქვენ წარმოგიდგენიათ ევროპა რაში ხურ პოზიციაში და მდგომარეობაში ხდება? ამიტომ მიდის, აი ამიტომ გიждდებიან ესენი, ამ ელჩებს რო აგზავნია, წაართვით სასამართლო, გადააყენეთ, დააკავეთ ბიზინა ივანიშვილი, დახურიტეთ ვინც რუსებთან და იმასთან, რა ქვია, ევრო, რატო ჩაგვაწელია ეს გარდამავალდებულება კონსტიტუციაში, რომ როგორც კი ნებისმიერ ინიციატივას გამოიჭეს, ეგრევე გამოواردებიან და საკუთო პარტია ხარ საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართავ, გააუქმეთ როზე თუ არასამ, აი ეს თელი ინსტიტუტები მაგაზე მუშაობთ. თქვენ წარმოგიდგენიათ ეს რო გადავკეტოთ ჩვენ და აქეთ დაუთქვათ პირობები? აი გახარია, რატო არის ისა, რა ქვია, მეტროპოლიის და იმის კოლონიის და რატო ქართულ სუვერენიტეტი რატო ჩამოკიდებს საკუთარი პიარისთვის და საკუთარი კეთილდღეობისთვის? რომ ზად იყო ამ იმაში, ამ არასახელმწიფო ბრუკფედებაში მონაწილეობა მიიღო, რომ გავხვთარიყავით მათი, რა ვიცი, პრიმატი, ანუ აღარ ვთქვია იმას კოლონია ბოლომდე. აი იმაში, აი იმას ეჭირავება ეხა გარკვეული პირთაწრე ხელისუფლება, ზოგადად საპარლამენტო უმრავლესობას არ ვაპირებ, ყველა მისის ახლა ვისაც გქონდა, თუნდაც ბიძინა ივანიშვილი, მაგიტო ჰქონდათ გამოცხადებული მის წინააღმდეგ ეს გამოუცხადებელი ომის ქრონიკა. ეხლა ჩვენ აი ამ მონაკვეთზე
წარმოგიდგენია თქვენ აზიური ინტერესები რაც არის ჩვენ ჩვენი სუვერენობის ფარგლებში ჩვენ რო განვკარგოთ და თავად დავთქვათ აი ამ სახელმწიფოებთან ვაჭრობის ეტაპზე იქიდან რა დივიდენდს მივიღებთ ჩვენ განვკარგოთ ეს დასავლეთის ქვეყნებისთვის ძალიან ძიმე ყოფის და კოლექტიული ევროკავშირის ვამბობთ თორე ცალკეულ სახელმწიფოებს და როგორც ცალკეულ სახელმწიფოებს არ სასაუბრებენ არაწორ ქვეყნებთან როგორც ჩვენ ერთხელ ჩამოვიდა ორბანი და რა ვიცი მე მგონი იქ რამის იმის რა ქვია იმაში ერეში რო დანაშაულობდნენ და ინკვიზიციებს აწყობდნენ მსგავსი რამის მოუწოთ უბრალოდ მართლა მაგრა დგას მაინც ეს არის რა ქვია ურალის პირეთიდან წასული ტომია მებრძოლი და უნგრელებს ძალიან დიდ პატივს სცემდა ერთ-ერთი ჰეგემონები არიან მაგ კუთხით ისტორიული ქარტეხილები ჯერ ტევტონთა ორდენის დროს და გერმანელებთან ბრძოლებში ჯერ კიდე გამოწვრთობილები არიან და მათ ძალიან კარგად იციან ის დასავლურ კოლონიალური მახვილი რამდენად წარია და შესაბამისად ცალკეულ სახელმწიფოსთან მათ არასაუბრებ. აი ხა დგება აი ამ დერეფ, აი ამ დერეფაზე მიდის ყველაფერი. თუ ჩვენ ჭკუას გამოვიყენებთ და საპარლამენტო უმრავლესობა შედგება პატრიოტი, ეროვნულად მოაზროვნე, პრაგმატულად მოაზროვნე, აი სტრაფარეტული არა, რა მე ეროვნული ვარ და მე ის არა, აი ცივი გონებით ვინც შეის და რაციონალურად ვინც უყურებს, ვინცაც გეოპოლიტიკა ისმის და ვისაც შეუძლია რომ სამართლებრივ კონსტიტუციურ ჩარჩოში მოაქციოს ამაზე კონტროლი, რასაც ჩვენ სახელმწიფოს და სწორი მიმართულება მიცეს საგარეო კუთხით. ჩათვალეთ რომ ჩვენ ძალიან ძლიერი სახელმწიფო შევიქმნებით, აი ძალიან მალე დაგვეთქვით 2-3 წელიწადში, როგორც საგარეო მიმართულებას დის ტენდენცია, ნუ გააჩნია მე შედა პოლიტიკას როგორ მოვაწყოთ. კი ბატონო, და აი გადაცემისვლელობისას თქვი რომ სააკაშვილიც გამოეხმაურა ამ იმდინარე მოვლენებს. რომ ჩვენ გვაბარებენ, მაგრამ არ ჩავბარდებითო, ახლა მუდმივი აქციების მიზანი არა მხოლოდ ევროპისკენ სიარული, არამედ ზოგადად საქართველოს ყოფნა არ ყოფნაო. ანუ გასაგებია, რომ ამ კაცზე იმოქმედა ოთხმა კედელმა და რეალობას პრინციპში მოწყვეტილია, მაგრამ ნუ რაღაც ინფორმაცია მაინც აქვს. არც ოთხი კედლის გარეთ იყო დიდა. ხო, ნუ კი ბატონო, მაგრამ მისი მდგომარეობა, ნუ თუ კი საბოლოო ჯამში მოხდება, აი როგორ ჯაბამ თქვა, ისეთ ნორმალური პარლამენტის არჩევა ოქტომბერში და იმ ხალხით იქნება დაკომპლექტებული, რომელიც მართლა საქართველოს მომავალზე იქნება ორიენტირებული, ამ კაც რა ეშველება? აი ერთი წუთი გრჩება, უბრალოდ დრო ამოგვეწერა გამოგვეწერა. მე ვიტყოდი, რომ სააკაშვილი არის რეალური პერსონიფიკაცია იმ კოლონიალური პოლიტიკისა, იმ ნეოლიბერალური კოლონიალიზმისა, რაც საქართველოში დამყარდა საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ბრძოლა, რომელიც 2012 წელს წარმატებით დაიწყო, არის მისაყვანი ბოლომდე და უნდა მოხდეს არამხოლოდ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკიდან, ასე ვთქვათ, განკვეთა და მთავრობის სადავეებიდან, არამედ მენტალური დემიშიზაცია საჭიროა აუცილებლად და ნეოლიბერალური ნებისმიერ შინაარსებისგან გაწმენდა და სწორედ ეს არის სუვერენული სახელმწიფოს წინაპირობა. კი ბატონო. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მე ტელემაყურებელს შევახსენებ, ჩვენი დღევანდელი სტუმრები იყვნენ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე ჯაბა ჭანკვეტაძე და ფილოსოფოსი ოთარ ჭულუხაძე. მადლობა. შევხვდებით ხვალ 16 საათზე. მადლობა. მოწვევისთვის.